საჩხერეში ბერაიანიშვილის კონცერტისთვის მზადება მიმდინარეობს. სტილიდან ახალგაზრდების ჯგუფი საჩხერეში გადაადგილდება და მეგაფონის საშუალებით ადგილობრივებს ბერას კონცერტზე ებადიჟება. ისინი საინფორმაციო ფლაიერებსაც არიგებენ. ბერაიანიშვილი 23 აგვისტოს აღამოს 8 საათზე საჩხერის ჩიხურა სტადიონზე პირველ სოლო კონცერტს გამართავს. კონცერტები საქართველოს სხვა ქალაქებშიც იგეგმება. კი, ჩემთან სწავლობდა კლასში, ჩემთან იყო იჯდა. ჩვეულებრივი ბავშვი იყო, ძალიან თბილი, მოსიყვარულე. იმას ვერ იტყოდი, რომ ის რაღაცა მდიდარი იყო და ზემოდან გუყურებდა. ეგეთი რაღაცა არ შეგვიმჩნევია, არასდროს, ძალიან მეგობრული იყო.